საღავში დობის მეგობრებო, დღეს 30 იანვარია, ხუთშაბათი და თქვენ უყურებთ თითქმის ყოველ დღე მიშამშულდაძესთან. ამერიკელი კონგრესმენების შემდეგ ქართული ოცნების კრიტიკისთვის სენატორებმაც მოიცალეს. ამერიკა ასეთი კონსტიტუციური მოწყობის ქვეყანაა. იმათ პარლამენტს ქვია კონგრესი და არის ორპალატიანი. იქ არის წარმომადგენლობითი პალატა, იგივე ჰაუსი, სადაც შედის 495 კონგრესმენი და სენატი, სადაც შედის 100 სენატორი, თითო შტატიდან 2-2 საშუალოდ. სენატორებზე 6 წლით ირჩევენ და უფრო გავლენიანები არიან ვიდრე კონგრესმენები. ანუ კახი კალაძის და თეა წულუკიანისთვისაც გასაგები რო იყოს, როგორც ქურდი და განაბი, ეგრეა კონგრესმენი და სენატორი. კონგრესმენები ჰაუსში ამტკიცებენ ყველაფერს, რაც ეხება ფულის ხარჯვას, ანუ ბიუჯეტს განაგებენ კონგრესმენები. პრეზიდენტის ყველა საკადრო გადაწყვეტილებას მოსამართლეებზე, მინისტრებზე ადასტურებს სენატი, ანუ ამერიკას რეალურად მართავენ სენატორები. ჯანდაცვის, განათლების და სხვა კანონების მისაღებად, ომის დასაწყებად, პრეზიდენტის იმპიჩმენტისთვის და სხვა უმნიშვნელოვანეს საკითხებზე საჭიროა კონგრესმენების და სენატორების პალატების ორივეს თანხმობა. ხო და კონგრესმენები და სენატორები შეთანხმდნენ ობამას საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაზე, შეთანხმდნენ ერაყისთვის ომის გამოცხადებაზე, ვერ შეთანხმდნენ ტრამპის იმპიჩმენტზე და გახარიასთვის კრიტიკული წერილების გზავნაზე შეთანხმდნენ. კონგრესმენების შემდეგ ამჯერად სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარემ, რესპუბლიკელმა სენატორმა ჯიმ რიშმა და ამავე კომიტეტის ევროპის ქვეკომიტეტის დემოკრატმა ლიდერმა ჯინ შაჰინმა გაგვაკრიტიკეს. მთელ წერილს არ წაგიკითხავთ, მხოლოდ ერთ ფრაზას გეტყვით ამ წერილიდან და ესეც საკმარისია. ჩვენ შეიძლება მოგვიწიოს ჩვენს პარტნიორობას გადავხედოთ. ანუ ასე თუ გააგრძელებთ, ვეღარ ვიმეგობრებთო. ხედავთ თქვენ რა ხდება. აქამდე ოცნების მთავრობის პროპაგანდისტული მედიის და ტროლბოტობის მთავარი პასუხი იყო, ცალკეული კონგრესმენები გვწერენ, ამერიკის ოფიციალური პოზიცია კი არ არის ეგეთიო. ანუ ტრამპსაც ყავს თავისი მიამბოხე დაჩი ბერაიებიო იქ. აქ კი ჯერ კიდევ შინაურულ წერილში ამერიკელი სენატორები გახარიას ოფიციალურად აფრთხილებენ, პარტნიორობის გადახედვა მოგვიწევსო. ანუ ადამიანები, ვისაც ჩვენთან პარტნიორობის საკითხი ავალია, გვაფრთხილებენ ოფიციალურად, რომ ამ პარტნიორობას გადახედავენ. ქართულ ოცნებას კონგრესმენებისა და სენატორების კრიტიკა არ ეყოფოდა. ამერიკამ ახალი ელჩიც დაგვინიშნა, კელი დეგნანი უკვე თბილისშია და კელი დეგნანმა ელჩის ფიცით დადო. როგორც ხდება ხოლმე ბლაბლაბლა დიპლომატიური ტექსტი. ჩემი აზრით, კელი დეგნანს მეორე ფიცით უნდა დავადებინოთ საქართველოში, რომელიც აქ მუშაობას გაუადვილებს. ტექსტი მზად გვაქვს. მე კელი დეგნანი ვაცნობიერებ, რომ თავრობის გაკრიტიკების ნებისმიერი მცდელობა კობახიძისგან ნაცის დაძახებით დამთავრდება და ფიცავ გამოვიცენ დიპლომატიურობას და არაფერს უპასუხებ. ფიცავ, რომ თალაკვაძის განცხადებებს ყურადღებას არ მივაქცევ. შევხვდები, გაუღიმებ, ეგ იქნება და ეგ. ფიცავ, რომ სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრას მაქსიმალურად გავაჯანჯლებ. ბოლოს არ მე ამომეწურებავა და ან იმას, ან რაღაც იქნება. ფიცავ, რომ პატრიოტთა ალიანსის აქციებსაც ყურადღებას არ მივაქცევ. ფიცავ, რომ გავსინჯავ ყველაფერს, რასაც ძალით დამიდებენ თეფშზე. ეს მნიშვნელოვანია. ღმერთო დაიფარე ამერიკა და მეც. კელი დეგნან სალომე ზურაბიშვილთან ურთიერთობაში გვინდა, რომ წავეხმაროთ და გავარცხილოთ, რომ თუნდაც ისწავლოს ქართული ენა, სალომესას მაინც ვერაფერს გაიგებს. ამიტომ სალომეს გამონათქვამებს ჩვენ თარგმნით ინგლისურად, სპეციალურად ამერიკის ელჩისთვის. სალომესეული სპეციფიური მორფოლოგია შევეცადეთ ინგლისურშიც დაგვეცვა. მაგალითად, anywhere you dig, everywhere you may. ანუ სადაც არ უნდა გათხარო, ყველგან შეგიძლია გათხარო. We have neither army nor weapon and we will never have. არ ჯარი გვაქვს, არ შეიარაღება, არც გვექნება. აქ თავარია, რომ ეს ენება გამოითქვება სიამაყის ინტონაციებით. ეს არის რთული. President should be with people but still above them.
ანუ პრეზიდენტი უნდა იყოს ხალხთან, მაგრამ მაინც ზევით უნდა იყოს. ჩვენ ხალხის აზრითაც დავინტერესდით, გავედით ქუჩაში და გამლევებს კითხეთ რამე რჩევა თუ აქვთ ამერიკის ახალი ელჩისთვის. რუბრიკა რას ფიქრობს ხალხი. რას ურჩევდით ამერიკის ელჩ საქართველოში? უფრო მეტი ყურადღება რომ მიექციათ საქართველოსი წარმოების განვითარებისათვის. არ ვიცი, ამერიკასთან ძალიან გჭირდება რა თქმა უნდა კარგი ურთიერთობა და ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის და ნუ რა თქმა უნდა პირველ რიგში კარგი ურთიერთობა უნდა ამკვიდროთ მეტი. არ მგონია, ყოველ თავარი ეგ არის. ცოტა მეტი ყურადღება მოგაქციონალობაც სხვა რა ურჩიო. მე გაგრძელდეს ჩვენი მეგობრობა ამერიკელ ხალხთან და დიდი მადლობა ყველა იმ დახმარებისთვის, რასაც ჩვენი მეგობარი ამერიკელი ხალხი გვიწევს. არა. რას რა უნდა ურჩიო მაინც რა? ამერიკა დედათ არ მევასება. ალბათ. მართალი იყოს ყოველთვის ქართული ხალხის წინაშე. ამერიკის ელჩს ურჩევდი რომ ნაკლებად ჩაერიონ ჩვენ დამოუკიდებელი სახელმწიფოს საქმეებში. აი ამ საქმეში გაგვიწიოს დახმარება, რომ იმათი კონგრესმენები რომ იქიდან წერილებს გვიგზავნიან წერილს წერილზე, მე მგონი ეს ჩვენი სახელმწიფო საქმეებში ჩარევას ნიშნავს და ჯობია რომ არ ჩაერიონ. ამერიკელებმა ძალიან კარგად იციან თავიანთი საქმე. ისე რომ ჩემი რჩევა არ მგონია დაჭirdეს ამერიკის ელჩს. აა საქართველოსთვის რას ურჩევა? არ ვიცი. მე მგონი არაფერს. რავი, კარგად გაიცნოს ხალხი ალბათ მარტო მაგას. არა, ვერაფერს. ვერაფერს ვერიჩი. რა ვიცი, რამდენი ელჩი გვყავდა და ესეთი მნიშვნელოვანი არაფერი ის უქმნიათ. კი ნახე ტელევიზორში რომ ქალია, ხო? არა. მაგრამ არ მიყვარს უცა ქალებიანი. აი, ასეთი არის შემთხვევით ჩერჩეული ხალხის აზრი ქუჩაში. საერთაშორისო საზოგადოების ამდენი კრიტიკის შემდეგ როგორც იქნა ქართულმა ოცნებამ ქებაც მიიღო სერგეი გავრილოვისგან. როგორ ჩანს, საქართველოს მზადა რუსეთთან სამშვიდობო ურთიერთობის აღდგენაში აქტიური ნაბიჯებისთვის, მათ შორის დიპლომატიური ურთიერთობებითა და ელჩების გაცვლით. ეს მნიშვნელოვანია მათ შორის 9 მაისის იუბილეს მოახლოებასთან ერთად. განაცხადა რუსეთის კომუნისტური პარტიის დეპუტატმა სერგეი გავრილოვმა. ძირფასო მთავრობა ამერიკელი კონგრესმენები გაკრიტიკებენ და გავრილოვი გაქებთ. ეს ფაქტი არაფერს გეუბნებათ. ამაზე უარესი რა შეიძლება იყოს, იცით? გავრილოვი გაქებდეს და ამერიკელი კონგრესმენები აღარც კი გაკრიტიკებდნენ. ჯერჯერობით ქართულ ოცნებას მოჩვენებითად ყოჩაღად უჭირავს თავი. გახარია საერთოდ არ იმჩნევს კონგრესმენების კრიტიკას, კალაძემ შეუთვალა ცოტა ტონი შეარჩიეთო, წულუკიანმაც გააკრიტიკა ამერიკელები. საკრებულოს წევრმა დავითულიანმა ტრამპმა დამირეკა და მაგიტომ ცემეთ ხაბეიშვილიო. ახლა მინდა ქართულ ოცნებას მათსავე ენაზე აუხსნა, რას ნიშნავს ამერიკელებთან ეგრე მოქცევა. მასე რო ელაპარაკები ამერიკას, რა გონიათ, ბირთული სახელმწიფოა. ერთ ღილაკს რო დააჭიროს, ხელი გაგვაქრობს რუკიდან. თქვენ გონიათ საქართველოს გამო რუსეთი ამერიკასთან ომს დაიწყებს? ამერიკელებს ჯარში მარტო მზარეული ყავთ ჩვენ მოსახლეობაზე 4ჯერ მეტი. არ გაგიგიათ გრიზლი რომ მოგერევა ქამონ დაუძახეო? ჰა. ვიფიქრეთ ამაზე ოცნებაო? ქართული ოცნების მსგავსად ძიმე კვირა ჰქონდათ ხელისუფლების მიერ მართულ ბოტებსა და ტროლებსაც. ჩემი შოუს სცენარისტი და ექსპერტი პოსტსაბჭოთა სახელმწიფოების ბოტების საკითხებში ნოდარ ჩაჩანიძე შეაჯამებს მათ საქმიანობას ამ კვირაში. სალამი ნოდარ. სალამი, სალამი მიშა. აა, მივესალმოთ ნოდარს. ნოდარ, რა შვებია ბოტები ხო არ დაიღალნენ? შეიძლება დაიღალნენ კიდეც, მაგრამ სამსახური რა მიშა, სამსახური. მუშაობის გამო არ იღლება მიშა. რაში იყენებდა მთავრობა ამ პირის განმავლობაში ბოტებს როგორც ინსტრუმენტს? ძირითადად რა თემები იყო? Ну, Миша, заგანათ ვიცით რომ ანუ ბოტებს მთავრობა იყენებს იმისთვის, რომ ხალხი დააჯეროს იმაში ბოტებისგან, რასაც თვითონ ვერ არწმუნებს ხალხს. ხო, გასაგებია. მოკლედ მთავრობა ცდილობს რომ ალტერნატიული მთავრობისთვის სასრული რეალობა შექმნას მათი საშუალებით და ბოტები ამ კვირაში მუშაობდნენ სამი ძირითადი მიმართულებით ამ ყველაფერისთვის. პირველი მიმართულება არის ეს რომ დააჯერონ საზოგადოებას რომ გახარიაზე უკეთესი მსოფლიოში არავინ არ აზროს არ დაბადებულა.
არ ვაჭარებ. მეორე მიმართულება, რასაც ბოტებმა ნაყოფიერად იმუშავეს ამ კვირაში, ეს არის გააშავონ ოპოზიცია და გალანძღონ რაც შეიძლება მკვეთრად და ეს ერთ-ერთი ისეთი ხაზია, რომელსაც სულ ეს მუდმივი ხაზია, არის მუდმივი ხაზია. ყოველთვის იყო, იქნება და ასე შემდეგ. და მესამე საინტერესო ხაზი ქონდათ ამ კვირაში, ეს არის თავისუფალ დროს ვინც გინდა ლანძღე. ასეთი ხაზი ქონდა. ანუ რაღაც თავისუფლებასაც აძლევენ, ხო, გარდა იმ დავალებებისა, რომ ამ ადამიანმა იგზნო, რომ ეხა ისეც არ არის ჩვენ თავისუფლება. იოტისოდენა თავისუფლება, ბოტებსაც თავისუფლება. აი, დავიწყოთ პირველი დანაყოფით და გახარიაზე დაწერილი ბოტობები. ხო. მიშა, იცი როგორ რაღაც მინდა შემოგთავაზო, ეხა მე წავეკითხავ ბოტების კომენტარებს. ხო. აი, რამდენიმე კომენტარს წავეკითხავ და თუ მიხვდები, აი, გახარიას რომელ განცხადებაზე შეიძლება და დაეწერათ ეს ბოტებს. ოკეი. აი, წავეკითხავ ეხა განცხადებას, ბოტების კომენტარებს. პირველი, ღირსეული პოლიტიკოსი და პიროვნება ხართ. შემდეგ, გახარია შესანიშნავად ასრულებს თავის ვალდებულებებს, კარგი პიროვნება და მართველია. და ბოლობოტი, გახარია საუკეთესო მინისტრია და სანამ გვეყოლება არაფერი გვიჭირს. ასეთი რაღაცები დაუწერეს ბოტემ. ანუ ბევრი ასეთი, მაგრამ სამი შევარჩიე. რაზე საუბრობ? რაზე შეიძლება ესაუბრა გახარიას? იზორია ძმა კი არა, ჩემი ძმაც რო ყოფილიყო, იქო პოლიციელი მაინც მართალიაო და ესო არ უნდა მომხდარიყო, რა თქვა? არა მიშა, ახლოსაც არ ახარ. აბა, მოკლედ, განცხადება რის გამოც ბოტები ასე აქებენ და ადიდებენ გახარიას, არის ასეთი. დასპოილერება მე ხომ არ მომიგონია, ეს არის ძალიან კარგი თანამედროვე ცნება. აი ამ განცხადებას ეს მოეწონა ესე რომ გაგიჟდნენ. როგორ იყო? წაიკითხე თავს. ესე განცხადება არის ასეთი. დასპოილერება მე ხომ არ მომიგონია, გახარია. ხო, აბრა იტყვის ამას, ხო ხვდები? ხო. ეს ძალიან კარგი თანამედროვე ცნება. ის წაიკითხე ის ისენი რა წერენ. ღირსეული პოლიტიკოსი და პიროვნება ხარ. ხო. გახარიაზე უკეთესი მინისტრი არც გვეყოლება და რაფერი გვიჭირსო სანამ გახარია იქნება. სანამ გახარია იქნება. ასეთი მილაპარაკოსე სულო. ვახ. რა ცოტა ყოფნით ამ ბოტებს. Ну, კი, ცოტა ყოფნით, მაგრამ გახარიას საუკეთესო ხება, ან ყველაზე საუკეთესო ხება, ბოლოსთვის შემოვინახე, მიშა. აბა. ასეთი ბოტის კომენტარი. ღირსეული და უთფილესი ადამიანი, ბატონი გიორგი გახარია. აი, უთბილესი, რატო უნდა თქვა? გახარიაზე. უთბილეს. ალბათ ეს 20 ივნისის აქციაზე იყო და მარტო ამას მოეფერნენ. შეიძლება, შეიძლება. არა, გამორიცხვი, ეფერებოდნენ იქ ალბათ კიდეც. მოკლედ, ძალიან საინტერესო კომენტარი მაქვს კიდევ ერთი. ეცნაური კომენტარი, ესეთი კომენტარია. გახარია მაგარი კაციათო. ჰა. ეს ალბათ კალაძის ბოტია. გახარიას ნიუზზე შემოიარა. ხოა წავიდა. გადავიდე ოპოზიციის ლანძღვის მიმართულებაზე, მეორე, ესე იგი, მუდმივ ხაზზე აქ რა ხდება? კი ბატონო, ოპოზიციის ლანძღვის მიმართულება, ნუ ერთ-ერთი კონკრეტული кейსი გამოვყავი ამ შემთხვევაში, მიშა. ეს არის გიგი უგლავას განცხადება. გიგი უგლავამ გააკეთა, ნუ დღევანდელი სენატორების წერილთან დაკავშირებით, სულ ახალია. ხო. გიგი უგლავას ქონდა ასეთი განცხადება, სადაც ამბობს: "სად არის კახა კალაძე? ჯერ არ უთქვამს, თაწმინდან გამოეკანონ სენატორებიო?" ეს განცხადება გააკეთა უგულავამ და ამის ქვემოთ დაცხეს ბოტებმა კომენტარები. აბა, პირველი ბოტი ანდრომედა, ასეთ სახელებიც გვაქვს ბოტებში, ხდება ხოლმე. დავაგდით სიმაღლის და მიხედვით, რად გინდა თქმა? შემდეგ უგულავას უწერენ, მოკლედ, შემდეგი ბოტი: "კალაძემ ძალიან კარგად იცის თქვენ აი გარეცებს, როგორ უნდა ელაპარაკოს." შემდეგი: "უზრდელი და უტაქტო, კალაძეს ნუედრება." შემდეგ: "რადონის უზრდელია რა ეს უგულავა." და ბოლოს: "სამარცხინო ხარ, კალაძემ იცის ვის როგორ უნდა ესაუბროს." კი ბატონო, კალაძემ არ მოუწოდა ოპოზიცია თაწმინდა გამოეკანეო და უგულავამ რომ გაიმეორა, ამიტომა უზრდელი? რა ლოგიკაა? გონი ზედმეტად ბევრ სიტყვა ბოტებისგან მიშა. კარგი, მართალი ხარ, მართალი ხარ. გადავიდეთ მესამე მიმართულებაზე. თავისუფალ დროს ვინც გინდათ ლანძღეთ. ეგ რა მიმართულებაა? ო, ეგ საინტერესო მიმართულება. ანუ, როგორ არის ეს, იცი, აი, იბოტენ თელი დღე,
იბოტე და გაქვს გარკვეული მცირე დრო, აი 6-მდე დარჩენილი სამუშაო დროის 13-მდე და არ იცი რა საკეთო, მაგრამ ბოტების ფსიქოლოგია არის ასეთი რა, უქმეთ ჯდომას, უქმეთ ბოტობა უჩევნიათ რა. და ამ მცირე თუნდაც მცირე უქმეთ დროს იყენებენ საბოტაოდ. ოკეი. მოკლედ, ასეთი გვერდი შეიქმნა Facebook-ზე, ახალი გვერდია Vis Vendo, კითხვის ნიშნით. ასეთი გვერდია და აქ გამოკითხვა დაიდო სულ რამდენიმე დღის წინ, 2-3 დღეს არ ექნება გასული ამ კვირაში. ასეთი გამოკითხვა: დღეს რომ არჩევნები იყოს, მისცემდით თუ არა ხმას და აბა ვინაა ფოტოზე თუ იცი, ვის ეკითხებია? ვინ? შენ ვიშა? მე როგორ უნდა მომცე ხმა ან რატო ან საად და რასერენ მომცე მე ხმას? ვიცოდიო და გაინტერესებდა. ბოტები აკომენტარებენ აქ საკმაოდ ბევრი და კარგს არაფერს არ წერენ, სიმართლე გითხარ, შეიძლება არც მოელოდი ალბათ რომ ბოტები კარგსაც. ხო, არა, ბოტებსისგან კარგს არაფერს ველი ჯერჯერობა. მომარა კარგი ამბავი ისაა რომ დაგბუშტეს. ეს პოსტი დაბუშტეს. დაბუშტეს რატო? ანუ მიშა, თავრობა ამაში ხარჯავს ფულს, ანუ დაგბუშტეს რომ კითხონ ხალხს ეს ამბავი, რომ მიცემენ თუ არა შენ, მოგცემენ თუ არა შენ ხმას. აა, მაქსიმალურად ბევრ ხალხს რომ კითხონ, მოგცემენ თუ არა. რაჩკი, დაბუშტო, ანუ რაც შეიძლება მეტ ადამიანმა ნახოს ის რომ ხმას მოგცემენ თუ არა შენ. ხა. ამაში ხარჯავს თავრობა ფულს. ამაში ხარჯავენ თავრობა ფულს. მადლობა, ნოდარ შეგძნა თავრობასაც. მადლობა, ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესოა მთავრობა. მონოლოგს კარგი ამბით დავასრულებთ მეცნიერებიდან. ისტორიაში პირველად მეცნიერებმა მზის ყველაზე დეტალური ფოტო გადაიღეს. აი ასეთია მზე. ახლა ქართველი მეცნიერები კამათობენ მზე ახლოდან გოზინახს უფრო გავს თუ კანონიერი ქურდის გემოვნებით ჩერჩეულ შპალერს. ჩვენ ბოლოს დასრულებულია, დაბრუნდებით რამდენიმე წუთში სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარი კი იქნება დიდი ქართველი ფეხბურთელი ვლადიმერ გუცაევი. ჩვენ ბრუნდებით მეგობრებო და ბატონი ვოვა გუცაევი არის ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა გააცემოში უძალეს ბატონო. მადლობა. როგორ გზანდებით? როგორ? კარგად, ყველაფერი გზია დიდი. ნორმალურად არის ყველაფერი. ჩვენ გაცემას სულ გვიწერენ ხოლმე კომენტარებში, რომ მარტო პოლიტიკაზე ლაპარაკობთ ხოლმეო რა. ხო და მოდი დღეს ფეხბურთზე ვილაპარაკოთ რა. მე მგონი ფეხბურთზე ლაპარაკი უფრო კარგია ვიდრე პოლიტიკაზე, იმიტომ რომ ეგ არის სხვა რამეა. ფეხბურთზე რო ლაპარაკობ, განიტვირთები, აი ხასიათზე დგები და ესე შემდეგ. ნუ ეს შემაგუნდა თუ მოიგო, თორე შემაგუნდა წააგო კარგ ხასიათზე რანაირად დადგე. ნუ ახლა მოგებო და წაგებო რო იყვიარ, ხო იცი როგორ არის? ძმები არიან. ეგ 91-ში იყო, იყვნენ ძმები ბატონო ბაბა, თქვენ რო თამაშობდით, იმიტომ რომ სუ იგებდით ხოლმე ძირითადად რა და ახლა ძმები აღარ არიან. რატო ახლა აგერ სერიოზული თამაში გვაქვს, სადაც შეგვიძლია ევროზე მოხდეთ, ამიტომ ბელარუსთან და მე ვთვლი რომ კარგი საქმე გააკეთეთ ამ ფეხბურთელებმა. დელიგაში ძალიან მაგრები ვართ, ფაქტია, დელიგაში ჩვენი ადგილი არ არის რა. ნამდვილად. ნუ ახლა იცი რა გეტყვი მიშა. დღევანდელი ფეხბურთი არის ფინანსები რა, ფინანსებიც გვაქვს ფეხბურთში იმ დონეზე ვარ და იმ გუნდში. კი, ხადია, რო ავიღოთ ფინანსებთან შეფარდებით ჩვენი ფეხბურთის შედეგები, ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო მივიქნებით სოფლიოში. ჩემი აზრით, იმიტომ რომ გვიყვარს ფეხბურთი რა, მართლა ქუჩებში ვთამაშობ, დაორბივარდ ბურთის კენწლა, მაგრამ გვიყვარს. ყველა ბავშვი ზავი, ჩემი ოცნებაც ბავშვობაში იყო ფეხბურთელობა მინდოდა რა. თქვენაზე ოცნებობდით ბავშვობაში, რა გინდოდათ გამოსულიყავით? 7 წლიდან რაც დაიწყე ფეხბურთის თამაში, რა თქმა უნდა, ჩემი ოცნებაც ფეხბურთი იყო. და დავდიოდი სტადიონზე, мама ჩემი იყო მიშა მესხის გიჟი, აი დიდი მიშა მესხის მაგ ლაპარაკი და არ ვიცი საიდან შეულობდა, მაგრამ იგი აღმოსავლეთ ტრიბუნები ჩვენ ახალო კედანა ვარ და იქიდან ახლოს არის ეს აღმოსავლეთ ტრიბუნა, ხო? საიდანაც ჰქონდა აი მიშა რო თამაშობდა იმ ადგილას ერთი ბილეთი და სულ დავყავდი იქიდან. იქიდან უყურებდა მესხის თამაშს, ხო? და მე რა თქმა უნდა და იქიდან მე სლავა მეტრეველი ჩამოვიდა ახლა. ხო გასაგებია მაშინ ახლა არახსოთ ახალგაზრდებდა. ჯერ მთელი სტადიონი მიშას ხომაგი იყო, მე სლავა მეტრეველი რო ჩამოვიდა, გაიყო უცებ. აა, იქი ტრიბუნაზეც გადასხდნენ. ხო, მეტრეველისტები და მესხისტები, ესე უძახოდნენ ერთმანეთს და ნუ მარა ახლა ორივე იყო
რომ შევატაროთ თანამედროვე ფეხბურთში ვინარი, აი რიბერი და რობენი რო იდგნენ ბაიერნში იქით აქეთ ეს ორი მაგარი. უფრო მაგრები იყვნენ. უფრო მაგრები იყვნენ. არა, მართლა გეუბნები. აი ეს ფენომენია რა შეიძლება ამ ჩვენი საქართველოსი რო. აი ერთ პერიოდში ორი ეგეთი გარემარბი არავის არ ყავდა მსოფლიოში, არც ერთ ქვეყანას. გარინჩა იყო, თქვა მარჯვნივ, ხო, ბრაზილიაში მარცხნივ არ იყო იმ დონის. თქვა სხვა, ეხლა რობენი, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი ფეხბურთელია, მაგრამ სლავა მეტრეველი და მიშა მესი ეგეთი ფენომენები იყვნენ უბრალოდ. კარგით, ის არის, რა ქვია. საინტერესო იქნებოდა PlayStation-ს თუ თამაშობთ FIFA-ს თქვენ? არა, ჩემი შვილები თამაშობენ. თამაშობენ, თქვენ არ თამაშობთ? ძალიან საინტერესოა, მე თამაშობენ. კი, მაგრამ მაგრამ ალბათ PlayStation-ში ოდესმე მოგვეცემა შესაძლებლობა, რომ სლავა მეტრეველის და მიშა მესი ვათამაშოთ თანამედროვე ფეხბურთელებთან, რა, იქ. და ძალიან საინტერესო იქნება. ძველ ფეხბურთელებს ოდესმე გააკეთებენ ალბათ. ალბათ გააკეთებენ, მედია. 81 წლის ამბავი რო გავიხსენოთ რა. მთელი ამბავი ის არის, რომ ქართული ფეხბურთის დიდი გამარჯვება და აი რამდენი წელია გვახსოვს გვენატრება მთელი ამბავი. კარგად რო გავიხსენოთ რა, როგორ მიხვედით აქამდე? ადვილი იყო ეს გზა, იმიტომ რომ არა, ადვილი არაფერი არ არის, მით უმეტეს ახლა ფეხბურთში. აი ხო რომ ახსენდება, ახლა დღევანდელ ფეხბურთში მაინც ბევრი ფეხბურთელებს ბევრი პრივილეგია აქვს, ხო? Ну მაგალითად, რომ უფრო ძალიან მაგარ ნომრებში ცხოვრობენ სასტუმროში, ფორმას ურეცხავენ და მოაგ ბუცებს უწმინდავენ და მოაგ ჩვენ დროს ჩვენ თვითონ ვაკეთებდით ყველაფერს. ეხლა წარმოიდგინე, რომ გაქვს სამი ვარჯიში, თქვა დაგეგმილი. და ამ სამ ვარჯიში ფორმა უნდა ფორმას თქვენ თუ ურეცხავდით, ანუ რა თქმა უნდა, აბა გერეცხავდა მასე 81 წელია, ვიცი ის ხო არ გონია 21 საუკუნე. ხო. ხოდა ნუ დაძრელი იყო, ხა მით უმეტეს წარმოვიდგინე ხოლმე ეს ელიზეში არაფერი არ არის. ცხოვრობდით, ტუალეტი იყო ერთ მხარეს, ყველა და დუში იყო პირველ სართულზე. ჩვენ მეორეზე ცხოვრობდით და დავრბოდით აქეთ, იქით, იქით ფორმების გარეცხვა. ნუ ბავშვობაში რო წავიკითხავდი ხოლმე, რომ თბილისის დინამო შეკრებას გადის ლესელიძეში ბაზაზე, ესე იგი ეგ იყო ეგა. საშინელი. ა მე მეკონა რომ აი ყველაზე მაგარ პონჩი წაიყვანეს ახლა ესენი. ისა, ერთი 6 კვადრატული მეტრი თუ ნუ 8 მაქსიმუმ ოთახი, უმივალნიკი აქეთ ბატარეა. და ვართ ორი კაცი. Ну, ეხლა მაგ წარმოვიდგინე ეგ სიტუაცია და ჩვენა ვართ ევროპის თასის ფლობელები. პრიზი რა მოგცეს 81-ში თასი რომ მოიგეთ? რაბე იყო ჯილდო. ჯილდო იყო რა? თავრობა. თავრობა რომ მივდიოდით აქიდან. მოვიდა ედუარდ შევარდნაძე ჩვენთან. ხო. ვაცილებდა. და ნუ გითხრა ახლა, რომ იცით რა, ბიჭებო, ჩვენ ისეთი წყობა გვაქვს, რომ ფულადი პრემიები არ გვექნება, მაგრამ როგორც ვიცით რა, ამ კომუნისტებმა რომ უფასოდ, ხო გაძლევთ უფასოდ მეთქი, ფუ, ოჩერედის გარეშე. ა, ურიგოდ? ურიგოდ, ხო გაძლევთ მანქანებს, აი მოგცემთ ვოლგებს თუ მოიგეთ. ვახ. მაგრამ ნუ ფული უნდა გადავიხადოთ და გადავიხადეთ 16200 იგივ და ანუ ეხლა რომ ხდება ვიღაც ხო ახსოვთ რომ ხო გავცელდა რომ ვოლგები დაურიგეს, გონიათ რომ გვაჩუქეს ეს ვოლგები. ყველა სუფრი რომ არ უჩუქებიათ 16200 მათი გადავიხადე. 16200 მათი გადა. ისე იყიდებოდა მე, გაყიდვა შეიძლებოდა მაგ ვოლგის. ეხლა რა თქმა უნდა, მაშინ ხო იცი როგორ იყო ისა. შავი ბაზარი ციყო, ანუ მე შეგეძლო და ბევრად უფრო ძვირად ღირდა ეს მანქანები, ვიდრე თქვა მაღაზიაში რო გეხიდა. ნუ ეხლა ზოგმა გაყიდა. ნუ ეხლა იცი რა არის, მაშინ ფული ეხლა 300 მეტი ქონდა ჩვენ თბილისის დინამოს. თბილისის დინამოს. აი თქვენ მით უმეტეს როგორ იყო ისა? 300 მეტი ქონდა ის, ვინც დიდი ოფიცერი იყო რა. კაპიტანი. აი, შინაგან საქმეთა სამინისტროს გუნდი იყო დინამო ამავდროულად. თქვენ რა რაჩინი ქონდათ? მე ბოლო მაიორი ვიყავ და ქონდა 360 მანეთი და 360 მანეთი. ბაროში მილიონერი ვიტყვებოდი. ფერმურტელებში რო? არა, იმედა ფერმურტელებში რო ძალიან მაგარი, მაგათარი ტიპი. ვახ. და შემოთავაზებები იყო ხოლმე, გაგვიგია, იქნებ ამაზეც მოგვიყვეთ, რომ უცხოეთიდან და საბჭოთა კავშირი არ გიშოვდა თუ როგორ ხდებოდა ეს თუ რაღა. იცი რა, მაშინ მაგაზე ფიქრიც უკვე ის იყო დანაშაული რა, რომ აი რომ გეფიქრა, რომ
ახლა მაგალითად ხო იყო ის ტურნირი ხო ცნობილი და ისა მადრიდში რო ვითამაშეთ რეალ მადრიდი ბატონო რომელიც ალს 91-ში იყო ოღონდ სექტემბერში თასი ხომ აიჩი მოვიგე და სექტემბერში დაგვატიჟეს სანტიაგო ბერნაბეუს ტურნირი არის სხვა დონის ტურნირი იქ რეალი იყო უბრალო გუნდს არ პატიჟებენ რაღაცა უნდა მოიგო ან თავის ჩვენ ქვეყანაში ჩემპიონი უნდა იყო ან თასი უნდა მოიგო ამიტომ იყო ვინ რეალი იყო ესპანის ჩემპიონი და ნუ მაგათი ტურნირია რა თქმა უნდა ბავარია იყო მიუნხენის იმის ჩემპიონი იყო გერმანიის აზე 67 იყო მაგდროს ჰოლანდიის ჩემპიონი და ჩვენ როგორც თასების ფლობელთა თასების დაკვატიზეს და იქ ნუ იყო იქ მოვიდნენ მერე ტურნირის შემდეგ მე ხო გავხდი იქ უკვე საუკეთესო ფეხბურთელი საუკეთესო ფეხბურთელი გახდი როგორ იყო იქ ჯე ნახევარფინალი იყო თუ ნახევარფინალები იყო ჩვენ და რეალ მადრიდი იქეთ აზე და ბავარია ნუ ჩვენ წავაგეთ ორი თელს უგებდით იმას მაგრამ მე სულაშორის ეს თამაშები თურმე მოუნახიათ როგორც ახლა მითხრა თენგის ბაჭკორია იცი ეგეთი ფანატი ჟურნალისტი და ფეხბურთის ფანატი. ეგ ესპანეთში ქონდა ჩენახული? ხო, აქ თურმე და ერთ-ერთ კომპანიას და კიდიან 18000 ევრო. და ახლა მიდის ვიღაცები ევაჭრებიან. სანამ ნახავთ, მოგვიყევით მაშინ ცოტა რა, ორი თელს უგებდით, როგორ უგებდით? ძალიან მაგას ხო, ახლა ნუ პირველი გოლი ვინ გაიტანა, ეგენი გვაინტერესებს. ჯერ ჩვენ გავიტანეთ რამაზი 4 გოლი შეაგდო გუნდმა, 4-ვე რამაზამ შეაგდო, 2 შეუგდო. იმას რეალს ორი შეუგდო. აი, გან 11 ნომერი და მაგრამ ორივე თამაში თითო პენალი მე გავაკეთე რო ისე. ხო, ეგ ეხა. ისე. და ორიდან რამდენი იყო ნაღდი პენალი? ნაღდი, ხო, იყო. ვაზე ხარ რეალ სანტიაგო ბერნაბეუ, ეგის არ არის, რა ქვია, პახტაგორტაშკენტი. ვერ შეუსრულებ ხო იმას. სანი გამაზოს ვიღაცამ და რა. ხო, ხო, ხო. სანტიაგოზე რო რეალთან პენალი დაგიდონ, იქ შანსი არ არის, ნაღდი უნდა იყოს. ნაღდი უნდა. სეი 2-1. 2-1 ვიგებდით, მერე დაგვიდო პენალი. აჰა. საჯმა, იმიტომ რომ ნუ სანტიაგოდან ეს თასი არ უნდა წავიდეს, ეგეთი პრინციპია. ამ დროს რატო გვათამაშეს ჩვენ ეგონათ რომ ვიღაც ქაჯები ჩამოვიდნენ ხო იქ საიდანღაც ერთი რუსეთია და მე რაღაც თბილისი გაუგებარი ხო ვიღაცა მოსკოვის სპარტაკი ვეგონეთ რა რო უარესი ხო და შეგვახმედრეს თორე ფინალში გავიდოდი 100%-იანი სხვა გინდა ბაიერნი რო ყოფილიყო გინდა ისე იმიტომ რომ მაგ დროს ჩვენი გუნდი არავიზე არ იყო ნაკლები და ახლა ნუ ამას არავისთან არ ვამბობ ხოლმე. ნუ აი ესე ძალიან ვიწრო წეში, მაგრამ აი მოვიდა თამაშ შემდეგ ერთ-ერთი ჟურნალისტი ინტერვიუ აიღო ჩემგან და რამაზა შენგელიაზგან. ერთად ვიჯექით, ნუ რახან მე გავხდი საუკეთესო ფეხბურთელი და რამაზა ბომბადირი გახდა, ხო, 4 გოლი შეაგდო ორ თამაში და პირდაპირ გვეუბნება, რომ მთელი ცხოვრება ვარ ჟურნალისტი, დავდივარ ყველა ტურნირზე. აი დამიჯერეთო რომ ცხოვრებაში სამი დახვეწილი გუნდი მაქვს დანახი. აი ყველა ასპექტში მეკარიანა დაწყებული დაცვალთ რა ნახევარდაცა დადოს. ეგ იყო ბრაზილიის 70 წლის გუნდი, ნუ იცი ცნობილი პელე, ჟაირზინიო და გერსონი და კლოდოალდო და ვინ არ იყო. მეორე გუნდი მაქვს დანახი აიაქსის 71-12-13, 23-ჯერ მოიგეს. კოიფილამენსკენსი, ხო? ნუ დღევანდელი ლიგა მაშინ ჩემპიონთა თასი იყო. და მესამე გუნდი ნახე აი თბილისის დინამო აი სანტიაგო ბერნაბეუზე როგორ თამაშობს ეს იყო იმდენად ერთი გასაკვირი ჩვენთვის იმიტომ რომ აი წარმოიდგინე რომ კომუნისტების დრო არის საგარეთ არავინ არ გიყურებს ფაქტიურად მარტო ეს ჩვენი ქვეყნები გიყურებენ ხო ხო და ამ დროს ჟურნალისტი ცნობილი სანტიაგოზე გახ დათამაშები და გეუბნება ეგეთ ფრაზას რომ სამეულ გუნდში შედიხარ ყველაზე მაგარ გუნდებში. თურმე მაგარი გუნდი იყო ჩვენთვის. ხო, ნუ მე იმასაც ვერ მოყვა იმას, რომ მოვიდა მაგათი პრეზიდენტი მაგ დროს, ვინ იყო არ მახსოვს. ხო და დაიწყო ვაჭრობა ჩემზე, ნუ რომ გავუშვით. ხო, რამდენი გინდათ ფული რაღაცა, მაგას ხო ვერ წარმოუდგენია, რომ ჩვენთვის მაგის გაფიქრება წელა რასაც მე დადაშაული იყო და უარი უთხრეს არა მომას ხოშიანად არისო ბინა ხო ვოლგა ყავსო მანქანა
გარ ყველაფერი გაიგეს, იმის გარდა ბულგარა მანქანა, ნუ ასე ხო. ესეთი ამბები. და შემოგთავაზეს ბოლო-ბოლო ესა კონტრაქტი? კი, მარა, ნუ ეხა მანამდე არ მივიდა. ნუ მარა ეს იყო, ეხლა მე არაფერს არ ვიგონებ, თელი გუნდი ფოიეში ვიჯექით. ეს ფოიეში ლაპარაკი ფოიეში იყო, ნოდარი იყო. ახალკაცი, კახი ასათიანი, კგბ-ს წარმომადგენელი, იგი ასნია. სერგო კუტივაძე, ხო ეგენი იყო მსნელები და ის იყო თარჯიმანი მაშინ. თარჯიმნათვინ იყო ჩვენ აღარ მახსოვს და ეს ეს ბრიგადა. თქვენ რომ გეაქტიურად შეგეძლოთ დარჩენა, როგორც ხვდები იქ რა და არა, აქტიურობა ერთნამეში იყო. უნდა უნივერმაგის ერთ კარებში შესულიყავი და მეორეში გასულიყავი, თო წასულიყავი სადმე რა მაგათთან და უნდა დარჩენილიყავი რა ამას გეუბნები. ხო. სხვა ვარიანტი არ იყო ეგ მაგ პირველი გავიდა ოფიციალურად და დარჩენილიყავი, იყო უბრალოდ უნდა გაპარულიყავი და მე რე მთელი ამბავი ხო მაგრამ მოხვდა მე რე ნათესავებზე ზეწოლა აქ და ნუ ეხლა ხო ვიცი კგბ არის. ხო. ან და ისეთი წნარად ფეხბურთს მადრიდის რეალში არ გათამაშებდნენ. კი, ეგეთი კანტორა იყო ნამდვილად. ერთად ცირკი რა იყო, იცი ახლა. ესეთ ნიუანსები არავინ არის ის. რაღაცას გადაწყვიტა ამ კგბ-ს წარმომადგენელმა, რომ მე უნდა გავიპარო. არ ვიცი, რატო ქონდა ეგეთი აზრი. და თურმე ერთ საფულზე ხო ცხოვრობდი სასტუმროში? ღამე კარი გააღო. კართან დადგა სკამი და დაჯდა. და ნებისმიერი ვიღაცის კარის გაღება ის სულ გამოვარდნილი იყო გარეთ. ნუ ეგონა რომ ეხლა ღამე ვიღაცა იპარება. ხო, ასეც ვერ მოვიდა რომ დღისით შეიძლება გაპარო, რა მარტო ღამე ხო. პერო ჩამოვედით მოსკოვში. დამიძახა და გადამეხვია ესე და ვო, აჯი გარიხარო, ძალიან დიდი მადლობაო და მე ვფიქრობ რომ ეხლა იმ თამაშებზე ამბობს რომ მაგრა ვითამაშე 1000 ავიღე ამ ხელა 1000 მომწეს რაღაცა მაგას ვათრევ თან და ხომეთკი ტარიელი ერქო რა სხვა და შორის ხომეთკი ტარიელ დიდი მადლობა რა რატო იმას მიშევი მეთქი მაინც რატო მაქები მეთქი რო ვიცოდე რა თამაშ არა ბიჭო და მომიყო ეს რომ ღამე ვიჯექიო რომ არ გაპარულიყავ ხო იმათ იმათ ხო ვიცოდნე რომ თქვენი ქთავაზობდა ხელფასს და ეშინოდა. ხო, რო გაიფიქრა რომ აუ მომამ შეიძლება 3 მილიონი აიღოს. ფული. 3 მილიონი არ არის უდი ფული რა, მაგრამ 3 მილიონზე არა, სხვათა შორის, ხო, აი ეგეთ თანხებზე იყო რა, მაშინ ლაპარაკი და ეგ მაშინ 91-ში ძალიან დიდი ფული იყო და გეტყვი რატო? აი 80 წელს მარადონა რო გადავიდა ბარსელონაში. ხო. მაგის ტრანსფერის ფული გადაიხადეს 800000 დოლარი. მილიონზე ნაკლები გადაიხადა. ხო, და ეს ითვლებოდა, ნუ ყველაზე მაშინ ისა და პერსპექტივა. ამ დროს ხო, ნუ ალბათ ერთ წელიწადში გაიზარდა. მე რე ხა 100 მილიონად რო გაიყიდნენ ფეხბურთელები და ნეიმარები და ესენი ხა ხო სიგიჟეა. მაშინ არიყო ამ ხა დიდი ფული იყო 3 მილიონი. არა, მაშინ მილიონი უკვე ძალიან დიდი ფული იყო და ძალიან დიდ ტრანსფერებად ითვლებოდა ეს და ეხლა ეგერ ბაპეში მე მგონი ერთ წელიწადში 500 მილიონს გადაიხდია. ხო, არის, მაგ აღარ ჩერდება უკვე, იზრდება და იზრდება. თანამედროვე ფეხბურთში, როცა აი თანამედროვე ფეხბურთში როცა ფულს ამხელა მნიშვნელობა აქვს. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ რა ქართველებმა? რას უნდა მივაწვეთ? რა უნდა ვცადოთ? იცი რა არის? აი ვისაც ანალიზის თავი აქვს და უყურებს ამ ევროპაში, მსოფლიოში რა ხდება. ფეხბურთს ანვითარებს კერძო ბიზნესი. ხო. არ არსებობს არც ერთ ქვეყანაში, სადაც ბიუჯეტია ჩარეული. იგივე რუსეთიც რო აიღო, ხო, ვინ ვითარდება? ვითარდება CSKA, ვითარდება ზენიტი, იმიტომ პატრონები ყავთ, ხო. და ვისაც აი გუბერნია აძლევს ფულს, ეგენი სუნთხავენ რა უბრალოდ, რომ არ არ გავარდნენ, ნუ ყავდეს თქვათ რეგიონს. აი ეგეთი სიტუაცია დღეს ჩვენთან სამწუხარო. ამიტომ ერთადერთი გამოსავალია, რომ კერძო კომპანიებმა, დიდმა კომპანიებმა და მე მგონი არის საქართველოსში დიდი კომპანიები, ბანკები არის და არ ვიცი, წყალკანალია და ხო, ყაზახ ტრანს გაზია და რაღაცები არსებობენ, რომლებიც ძალიან დიდ თანხებს იღებენ, ხო? აი რომ მოკიდონ თითო გუნდს რომ მოკიდონ და ჩაუდონ რაღაც ცოტა სერიოზული თანხა, ნუ საქართველოს პირობებზე ვამბობ, ეხლა იასნია რომ არ ჩადებენ 100 მილიონს და იმას, მაგრამ 5 მილიონი რო ჩადონ რო
ეხლა ბრატო არდადის სტადიონზე ხალხი დინამოზე და აი ყველა გაოცებულია. მე არა ვარ გაოცებული, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ბრენდზე დინამო თბილისის ბრენდზე მოვა ერთხელ ადამიანი, ხო, რომ აო დინამო თამაშობ, წავალ ნახო, მაგრამ თუ და არ დაინახა მინდორზე შემქმნელი, რომელიც რაღაც სიამოვნებას მიაღებინებს, ხო, ფინს გააკეთებს, რაღაც სხვანაირ გოლში აგდებს, მეორე თარწავა, ხო, დამეთანხმები, რომ არ მე მაგალითად თარწავალ და ხებიათ. ხო, ის არის, ან ძალიან უნდა უყვარდეს, არ ვიცი, ამ ნიშნულოვნად უნდა მიაჩნდეს. არა, ნუ არა, ეგ არ ჭრის, რომ ძალიან უნდა უყვარდეს. ძალიან უყვარს და ტელევიზორს უყურებს, მითუმეტეს ისეთი თამაშებია, ყოველდღე სიტის ანახებენ, ყოველდღე რეალს ანახებენ, ყოველდღე არ ვიცი, და იმათ უყურებს უბრალოდ. ამიტომ ფული რო ექნება კლუბებს, კაი ლეგიონერს ჩამოიყო, ან აქ ჩვენი გაიზდება 18-20 წლის არ გაიქცევა, იქნება საქართველოს 23-24 წლამდე. აქ მიაღებინებს ვიღაცა სიამოვნებას და განვითარდება. ხო, ამათ რომ ფული ჩადონ, პოლიტიკური ვითარება უნდა იყოს. ეხლა ჩვენ კი შევთანხმდით, რომ ფეხბურთზე ვილაპარაკოთ პოლიტიკაზე არ გვინდაო, მაგრამ მაინც აქამდე მივდივართ, იმიტომ რომ პოლიტიკური სიტუაცია ესე ხომ ვერ დაავალებს უმე დიდ კომპანიებს, რომ მოდით ეხლა ფეხბურთის გუნდებს. თვითონ უნდა მიხვდნენ ეხლა ეს დიდი კომპანიები. მარტო ფეხბურთს ხო არ მიხედავენ რა, ხო არის ხელბურთის გუნდები, არ არის ფეხბურთია. არა, მნიშვნელოვანი დიდი კომპანია ხარ, გინდა ფეხბურთში ჩადე. მე ფიქრობ, რომ როცა ქვეყანაში ბევრი ფულია და კომპანიები კარგად არიან და ბევრი ფული აქვთ მართლა იმდენი რომ რამდენი საჭიროა. მე რა თვითონვე დაიწყებენ სპორტში ხარჯვას, იმიტომ სპორტზე კარში რა შეგვიძლია ხარჯვა. არა, შეიძლება მაგალითად გერმანიაში და სხვა ესეთ განვითარებულ ქვეყნებში, ხო, მე ხო კითხულობ და უყურებ და ველაპარაკები. დიდი კომპანიები რო არიან და დიდ ფულს რო შოულობენ, ეგენი თავის თავს ვალდებულად თვლიან, რომ რაღაცაში ჩადონ ეს ფული. სპორტში, ხელოვნებაში არ აქვს მნიშვნელობა, წეღანთოთ. რაშიც გინდა ჩადი, მაგრამ ხარჯავენ ეს კომპანიები, იმიტომ რომ როგორ წლიური შემოსავალი 100 მილიონი, 1-10 მილიონი უნდა გააკეთო ისეთი რაღაცა, რომ გაუშვა რა, კაი საქმეზე, სადაც ჯანმრთელობაა და სადაც კი ბატონო, ჯანმრთელობაში და კაი საქმეში მოკლედ ფული უნდა ჩადოს ყველა. ეგ კარგია და რა ვიცი, იმედი მაქვს რომ მოდეს მე ესეც მოხდება, დაალაგდება ისე რომ ნუ იმედი იმდენ ხალხს ექნება იმდენი ფული რომ ფერში ჩაიდოს ამდენი საჭიროა. ნამდვილად რაღაცას გეტყვი. აი ჩვენ იმდენი ტალანტი, იმდენი ნიჭი გვაქვს ფეხბურთში, იმენა საქართველოს, ხო? რომ აი თქვა მეზობელი ქვეყნები არ მინდა ახლა დავასახელო, ხო? რო ჩადონ 100 მილიონი განვითარებისთვის, შენ გეყოფა თქვა 30-40 მილიონი, იმიტომ რომ უფრო ნიჭიერები ვართ ამაში. ამაზე სულ არის ლაპარაკი ბატონო, ვარო, ნიჭიერები ვართ და რაღაცა და სულ ამბობენ ხოლმე. მე ყოველ შემთხვევაში აი თქვენი თაობის წარმატებების მერე, როცა დიდი წარმატებები არ ქონია, სულ აკრიტიკებდნენ ხოლმე, რომ ესენიო იმდენს არ დარბიან, იმდენს არ ვარჯიშობენ ფიზიკურად. მართლა არის ესეთი რამე იყო, რომ საბჭოთა კავშირში ფიზიკური მოზრდილება უფრო მაღალ დონეზე იყო ვიდრე მე ფეხბურთშია? არა, არა. ეგ იცი რა არის? საქმეში თუ საქმეში შევხედავი ხალხის ამბავია, ფეხბურთელი რო ნიჭიერია, ხო, ის ფიზიკურადაც უფრო კარგად ემზადება. ეხლა უნიჭო ფეხბურთელი რაც არ უნდა არბეინო, ხო, ეხლა მე და შენ ხო მაგარ ლექს ვერ დავწერთ, ხო, არ არის დასამალი, შენ არ ვიცი, შეიძლება არა მაგარს ვერ მაგას გეუბნები. ამიტომ თუ ნიჭიერი არ ახარ, შენ ვერ გაიზდები, რაღაც დონემდე მიხვალ და ის არის შენი დონე. ეხლა მესი და ის რატო იზდებიან, მარადონა რატო გაიზარდა, პელე რატო გაიზარდა? იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერები იყვნენ და მიდიან და მიდიან. ნიც ზის ის პრობლემა არის. თამაში სიამოვნებს, ესე რომ შევხედოთ და უყურს. სიამოვნებს ყველას, აი ამ ბიჭებსაც სიამოვნებს, მაგრამ ფეხბურთი ყველას სიამოვნებს. ხო, ითამაშებს მარტო ღმერთისგან მოსებული. პროფესიულ დონეზე, ხო? იქ კიდე სხვა რაღაცა არიან. რა თქმა უნდა. ეხლა ხო ყავს მაგარი ფეხბურთელები თანამედროვე ფორმაციის ნაკრებშიც რა, ვიზეც თამამად შეგვიძლია მივიდეთ და იმედი გქონდეს რომ ბელარუსსაც მოუგებთ და კოსოვო იქნება თუ მაკედონია იქიდან ვინც ამოვა იმასაც. ნუ ეხლა ხო განახა აი ამ ეხლა იცი რა არის? UEFA-მ და FIFA-მ ისე გააკეთა რომ ყველა გუნდებს თავისი ადგილი მიუჩინა რა. აი ჯგუფები გააკეთეს. გაკ თავი გაიზარდე და მოხდი იმ ჯგუფში. და ჩვენ ვიყავით C ჯგუფში, ხო? აშკარად ყველას ვაჯობებთ. ხო, ფაქტიურად, ხო, სწორია, გადავედი. საერთოდ ყველას ვაჯობებთ. D ჯგუფში. კი. ეხლა D ჯგუფში რო გაიზარდო, იქ უკვე უფრო მეტი ფინანსი გჭირდება, უფრო მეტი ის გჭირდება, თორე მე კიდევ ერთხელ გეუბნები, ძალიან ნიჭიერი ხალხია ჩვენი ხალხი ფეხბურთი. თქვენ ვის გუნდს შემატკივრობთ ყველაზე მეტად ეხლა ქართული ფეხბურთელებიდან? ვის თამაშებს უყურებთ, ვის აკვირდებით? ნუ მე ეხლა ძალიან მომწონს ჯანგვეტაძე ეს, მაგრამ აი ამ ტრავმის შემდეგ არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული ტრავმა ქონდა.
ეს რაც ქონდა მაგას ფაქტიურად, აი რონალდო რო ავიღოთ, ბრაზილიელი ზუბასტიკი რონალდო, მან ამ ტრავმის გამო ვეღარ ითამაშა ფეხბურთი და ისა. ამიტომ მე იმედი მაქვს რომ კარგად ჩაიარა ამ ყველაფერმა რეაბილიტაციამ, თორე ძალიან ნიჭიერი ბიჭია. არის კვარაცხელია ხვიჩა, რომელიც ახლა მოსკოვის ლოკომოტივში იყო, ნუ იქ არ დარჩა და მესიონის ველაპარაკე მოსკოვში ვიყავი. და აი ცრემლები მომდიოდაო, არ დაიჯერებო ბობა, იმიტომ რომ ისე მინდოდა ეს ფეხბურთელი რომ დარჩენილიყო ჩვენთან. მაგრამ წავიდა რუბინში, ძალიან ნიჭიერი, დავითაშვილია, კიდე ვიზდებიან. ამიტომ გეუბნები, აი ფული უნდა ჩაყარო, რომ რაღაც განვითარება იყოს, სკოლები იყოს, ბავშვთა უფრო დახვეწილი უფრო ისა და აი გაიზდება დიდი ფეხბურთი. ხო და აი ფული ვინც უნდა ჩაყაროს ბატონო, ოა, წყალკანალის ახსენეთ, ბანკები ახსენეთ და ბიზნეს არ გიხსენებიან. მაგდენი ფული ვის აქვს? ჩაყაროს ფული ფეხბურთში, მაგაზე კარტრას იძავს. ბიზნამ, თუ თქვენი ზიამოთ რომ რექში ხო ჩაყარა ფული და რექში ჩაყარავა, ფეხბურთში ჩაყარა. ფეხბურთში მინდა რომ აწყეინეს ახლა. შენ არის ეგ ისტორია მე ვიცი. ვინ აწყეინა? ფედერაცია ვინც იყო მაშინ, არ ვიცი, პრეზიდენტი, დღევანდელი ბიჭები არ არიან ეგ ნამდვილად. შეთავაზა მაგან მოგცენთ ფულს, რო სტადიონებსაც აგიშენებთ, იმასაც აგიშენებთ. ოღონდ ერთი კაცი მეყოლება ფედერაციაში, რომ გააკონტროლოს ეს ფული, იმიტომ რომ ალბათ იცის, რომ შეიძლება თოიცი რა. ხო, ფულს როგორც ექცევიან ხოლმე, ეს ფულს ექცევიან გასაგები. ამაზე უარი უთხრეს. და მე გადავიდა რეგში და რეგბი ნახე ახლა დღევანდელ დღეს თუ ხალხი кайფობს რაღაცაზე, რეგბია ერთ-ერთი ხო თუ? კი, რეგბი კარგია, რეგბის ამიტომ მე დაწუნებული ვარ, რომ აი ახლა ეს რაც ჩამოთვალე ეს კომპანიები, ეს ბანკები რო ჩადონ ფული სპორტში, მე ფეხბურთზე კიდევ ერთხელ გეუბნები, პრეტენზია არ მაქვს, მარტო ფეხბურთში ჩადონ. ჩადონ ხელბურთში, წყალბურთში, კალათბურთში, ყველაფერი უმაღლეს დონეზე იყო საქართველოს. ჩამწელობაზე და სპორტზე რაც არის, ყველაფერი კარგია, ყველაფერი სიკეთეა. ცხადია, ფეხბურთი უბრალოდ ყველაზე პოპულარულია სპორტებს შორის და შესაბამისად ფეხბურთში ჩადება პირველი აკეთებს. ფეხბურთი უკვე სოციალური მოვლენაა, ეგ აღარ არის ფეხბურთი რა უბრალოდ. ელა სად გინახია რომელი მაზე რომ ინგლისის დედოფალი მიდის იქ და ჯდება და უყურებს. წყალბურთზე არ წავა, ჭადრაკზეც არ წავა, წავა ფეხბურთზე, იმიტომ რომ სულ სწორამე. რაღაც ცხენების. Ну, ცხენები ეგ просто ბოიცი პონტია რა, რო იყვიან ეს ქალაქურად პონტია და ქაური პონტია, ხო, ბრიტანული პონტია და შეიძლება ის. ჩვენებური პონტი არის კიდე ერთი ეგეთი, რომ გუნჩი რო კარგი განწყობა იყოს რა, მე რასაც ვაკვირდები ხოლმე სხვადასხვა ფორმაციაში, სუარეა ხოლმე ვიღაცები, რომლებიც არიან ასე ვთქვათ გუნდის მოღადავეები რა. კარხასიაცე ვიცაყეოს უროხუროს. აი არ ველაზეები იყვნენ ეგეთი მე იმ ნაკრებში რომელსაც ხო. რა იყვნენ ეხლაც არიან, მე ვიყავი ახლა აგვისტოში. იმაში რა ქვია, ტაშკენტში ხო იცი 40 წლის თავი იყო, აი ეს ბიჭები რო დაიღუპნენ თვითონაო ჩამოვარდა. ბახტაგორი. და ძალიან დიდი ის გააკეთეს სხვათა შორის. და ვიყავი და დღესაც ხო შეიძლება გადავღადაობენ და დიდი სიამოვნებით ვიგეკი. კი, ზუსტად ეგრე არის, ეგეთები არის, სულ ეგეთები იქნებიან, რა თქმა უნდა, ეგ ხასიათია ეგ ადამიანს. 81 წლის დინამოში ვინ იყო ეგეთი? ვინ იყო ხუმარა? იყვნენ, აი მიშა მესხი რომ მოვიდა ეს პატარა. ხო. მეორე. კი, მეორე. შვილი მიშა მესხი. ანუ შუა მიშა მესხი, მსახიობის და ფეხბურთელის. მიშა არ დაიჯერებ. ეგრო დაждებოდა და გარშემო დაუძდებოდა ფეხბურთელები. ნუ იქ იყო кошмари, გეგონებოდა ბომბა არის ესა, ნუ კვდებოდნენ ხალხი უბრალოდ სიცილით რა, ძალიან მაგარი იყო. ნუ ძირითადად ეხლა მთელი ამ იმის ზავადილა ეგ იყო რა, რო ვიტყვით. ნოდარ ახალგაზრდა მოსწონდა ეგეთი ამბები თუ არ მოსწონდა? კი, ნოდარა საშორი ძალიან მაგარი ისეთი დახვეწილი ტიპი იყო რა, ეხლა პლეხანოზე გაზდილი იყო ასე ხარ. მაგრა სწავლობდა სოციალურის ოქროს მედალზე აქვს ახლა ხალხმა არიცის სკოლაც დამთავრებული და გპ-იც ოქროს მედალზე აქვს დამთავრებული 27 წლის უკვე ლოკომოტივის ეგ ტრავმა მიიღო მაგრამ ეგ სოციალურის მე მახსოვს მაგის თამაშები ცენტ ფორვარდი იყო ლოკომოტივ თბილისი იყო მაშინ ა კლასი ხო იყო მე იყო ბ კლასი აი ბ კლასში თამაშობდა და საკაი გუნდის კაპიტანი იყო და ესე შემდეგ ეს გპ-ის აზე იყო რა ეგ გპ-ის ოქროს მედალზე თუ დაამთავრა არა არა ეგ მაგან სხვა რა ნამდვილად დაამთავრა არ გაგვიკვირდება თქო არც გპ-ის ოქროს მედალი და არც სკოლის თასების თასია მოგებული კაც და გპ-ის ოქროს მედალი ლიცინი და წამოიღებდა იქიდან არა ძალიან მაგარი პიროვნება იყო და მე დღემდე ძალიან დიდ პატივს ცემს რა თქოს ბევრი მითხვა მოთხვა ხო? იმაზე მინდა ორი სიტყვა თქვა, იმიტომ რომ
ну არ ლაპარაკობს არავინ რა, ეხლა ჩემი კოლეგებიც ძალიან ისე გამოდიან ისვიათად და სუვეუნები გამოდით ხალხს რაღაცა დაანახეთ, რაღაცა მოყევით. ეხლა ნოდარა ხო არის რომ ეგეთი პლეიადა მოუვიდა პროსტო მაგარი ფეხბურთელები და ხო და თაობა იყო მაგარი. ხო, ну ეხლა ჯერ ერთი სუბ იმაშები, აი საშა ჩივაძე, ხო? რომ მოვიდა თბილისის დინამოში იყო ნახევარმცველი. ნოდარამ დააყენა უკანა დაცვას. უკანა, ну ჩისილში კი იყო მაშინ ეგეთი სქემა იყო. იერო და ელგერა გამახსენდა რეალიდან. ბატონო? იერო, ელგერა. ო, ვინ გინდა? მათეუსი. ბობი მური თავის დროზე და ფრანც ბეკენბაუერი და ეგეთი რაღაც. ესე იგი, დათო ყიფიანი, სანამ ნოდარა მოვიდა ახალგაზრდა გუნდში, ხან მარჯვნივა თამაშებდნენ თუ იმე ავად გახდა, ხან მარცხნივ, ხან წინ, ხან ნუ არ მოვიდა ნოდარა ახალგაზრდა დააყენა იქ, სადაც ხალხმა გაიცნო დათო ყიფიანი. 10 ნომერი. 10 ნომერი. პლეიმეიკერი დრევანდელი ენით შოთა ხინჩაგაშვილი ერთ-ერთი უძლიერესი სტოპერი, მაგრამ მანამდე იყო მარცხენა დამცველი. თუმცა მარცხენა დამცველის არაფერი არ ქონდა მაგას. ხო, მარცხენა ვერც მიდიოდა პოდიგრიზე, ვერც მემარცხენე იყო, ესე შემდეგ სულ სხვა თამაშია დააყენა სადაც არის და გახდა შოთა ხინჩაგაშვილი. ჩამოიყვანა რამა შენგელია, სულაქველიძე. სულაქველიძეზე რო ჩამოვიდნენ, ყველა დოდარას აგინებდა ეს ვინ ჩამოიყვანება და გახდა ერთ-ერთი. საიდან ჩამოიყვანა? ქუთაისიდან. ქუთაისიდან, დიახ. შეიძლება გახდა ერთ-ერთი უძლიერესი ფეხბურთელი, ხო, ჩვენ ისტორიაში და მარტო ჩვენ ისტორიაში. 88 წლის იმ დღეს ვიხსენებდით 88 წლის ევროპის ჩემპიონატი როგორი თამაშა. ხო და მაგას გეუბნები, ამიტომ ნოდარ ახალგაზრდა წვლილი ძალიან დიდია მართლა ამ საქმეში, ძალიან დიდი. თქვენ დინამოში დაიწყეთ თავიდან, ხო, ნორჯ დინამოელში იყავით. ხო, მე ვიყავი, სულაშორის გვიან მივედი იბაში, სკოლაში საფეხბურთო, ეხლა ხო მიდიან 6 წლის, 7 წლის. ხო. მე ვიყავი 11 წლის ფაქტიურად, რომ მივედი და მაგასაც მართლა ძალიან დიდი ისტორია აქვს ჩემთვის, არ ვიცი სხვისთვის. ეხლა თუ ქართული ფეხბურთის და ყველასთვის ეგრე გამო. მაგრამ გრიშა გაგუა იყო მაშინ იუდეს სკოლის დირექტორი. და ნუ მიმიღეს რაღაცა, ნუ ჯერ გამსინჯეს, იმიტომ მაშინ არ იყო ეგეთი, რომ ბლატით მიხვალდა იმით და იქ უნდა მისულიყავი, კვირას იყო გასინჯები, უნდა გენახა. გენახებია შენი თავი რომ შენ მართლა ფეხბურთიდან ნიჭიერი ხარ და მიგიღებდნენ. აი ესე მიმიღეს და ორი ვარჯიშის შემდეგ ხელი მომკიდა, მიმიყვანა მარჯვენა გარემარბის ადგილას. და მეოვნება რომ შვილო შენ აქიდან ფეხი არ გაადგა, ეს არის შენი ადგილი და ნუ მართლაც აი არ ვიცი რომ ალბათ გვერდმა უსმინო მაგას. მართლა იმის მერე აი ესე იგი საქართველოს ისტორიაში ორი ყველაზე მნიშვნელოვანი გოლია რა, ერთი თქვენ გაიტანეთ და მეორე ვიტალი დარასელია ერთეგვე თამაში ხდებოდა ეს ამბები. ხო, მაგარიყო. ერთ მსაჩს უთქვამს ადრე თურმე რომ გუცაევი რო წაიქცეოდაო საჯარიმოში ვიქ რო პენალი არ დაგედო შანსი არისო რა. იმიტომ რომ ისე იჯერებდაო მთელი სტადიონიო რომ პენალი იყო რომ მე შენ რაღაცა უნდა დაგენახაო იქო. ეგ იყო ეგეთი მსაჯი, სვათაშორი ცნობილი მსაჯი იყო ჩვენ დროს. ბუტენკო იყო, ვალერი ბუტენკო. მეც მახსოვს. ეგ მომიყვა თვითონ. ჩავედი მოსკოვში, მივედი ფედერაციაში, რაღაც საქმე მქონდა და რომ დამინახეს, აუ ვოვა ვოვა და შემიყვანეს ოთახში, საიდანღაც араკი გაიჩითა, საიდანღაც ხოაზე ხარ ეს. და მიყვება, слушай, ვალო, შენ გულისთვისო, მაგარი მასში ვიყავიო, ფისკებშიო, რა და მეთქი რა მოხდა. თუ რა გეთამაშებით ნეფჩის თუ ვიღაცას და მსაჯი არის ბუტენკო. და დაუძახა მაშინ, ნუ ფედერაცია ხო არისო, იყო სამმართველო და სამმართველოს უფროსმა დაუძახა, სიჩი იყო ეგეთი. საშურის ატო არ მოწონდა საქართველოს და თბილისის დინამო დღემდე ვერ გავი. და სიჩი ეუბნება, რომ კაროჩიო, ეხლა ჩახვალო ამ თამაში იმსაჯებო. და ძალიან ისიყავიო იქო, ჩემზე თქვა რა. ვოგუცევი არისო. კაროჩი, ყველაფერს აკეთებს, რომ პენალი გააკეთოს, კარგია, ცუდია. არ დავინახო რა ეგ პენალიო. თელი გზა თვითონაში ჩავჯექი, მარტო ამაზე ფიქრობ, რომ შენზე ფიქრობ, რომ პენალი არ დავინახო. სასტუმროში შევედი, წამიყვანე სტადიონზე, რაზდივალკაში ვიხდი, სუ შენზე ფიქრობ. გამოვიდა და მესამე წუთზე დადო პენალი. რა მოხდა იქ? დონა ახლა შევარდი,
დავისა წავიქეცი, ნუ მართლა იყო პენალი დადო რა ტიპო ეხა დადო. აიქნა ეხა. კაროჩი აი დაუსტვინეო და გამახსენდა სიჩიო რო დედას მიტირებს ეხლა და ეხლა უკან მიფრინაო იგივე გზა. ვონ თიკინა ხო ჩემზე ფიქრობდა არ დავდო. ხო, ეხა სიჩიო. ეხლა აქეთ ფიქრობს ვოვამ რა მიქნა ეხლა სიჩიო. ნუ დაბიძახაო კაროჩი შემიყვანა კაბინეტშიო და მე მომზადებული შევედიო, სვისტოკი ჩავედი, ჩავიდე ჯიბეშიო რა. და რო შევედიო, კაროჩი და დაიწყო ტიშტო დურაკ და ერთ რაღაცეები დიასტია პრიდუპრიზდალ და მე ოცნარად ამოვიღე სვისტოკიო, მივეციო რო ვალენტინ ივანეს თუ რაღაცეებია. ვუტმობ სვისტოკ. Попробуйте в Тбილისი на пенальти не дать свисток. გაჩვენა 75000 კაცი რო არის შეკრებილი და გუცაევი წაიქცა იქ და აბა არ დადო პედალი თუ მიჭიხა რა. ეგრე არ არის. ხო და უნდა შევიკრიბოთ მე მგონი მომავალზე რომ გავეხედოთ 1.75000 ეხლა ბელარუსთან და მე ერთი დაგჭირდება კიდე და ევროპის ჩემპიონატზე შეიძლება გავიდეთ. არის ვარიანტი, ისტორიული მომენტია რა. ისტორიული კი არა, მე მგონი ფაქტურად რა დაგჭა ეხლა ფეენორთან განმეორებითი თამაში და მე კარცა ესი რა, ორი თამაში დარჩა. თან ორივე თბილისია რა, თუ მოიგე ხო მეორეც ხო აქა. მეორეც აქ არის, კი. ოი, რა თქმა უნდა. წარმატებები უსურვოთ. ჩვენ ნაკრებს, ჩვენ ფეხბურთს, ჩვენ ქვეყანას და ძალიან დიდი მადლობა ბატონო. მოკითხვა ყველას თქვენი ლეგენდარული თავის ხალხს, ვისაც ნახავთ, მოკითხვა და აუცილებლად გადავთ. დიდი სიყვარული გადაესი ჩვენგან, ჩვენი ინსპირაციის წყაროები არიან იცოდნენ. ჩვენ, იმიტომ რომ ну раукнат ехла ერთი ის არის რომ ფეხბურთში კი არა და ცხოვრებაში ალბათ ბევრი ინსპირაციის წყარო არა გვაქვს ამ ქვეყანას მაგრამ ეგ რაც უფრო ცოტა მით უფრო მნიშვნელოვანია რა 91 წლის თბილისის დინამოს ტაში და აპლოდისმენტები მეგობრებო დიდი მადლობა ბატონო გაგიმოდით გადაცემას დავასრულებ უცნაური ამბით 2019 წლის დეკემბერში უცნაური გადასვლა ფეხბურთიდან მაგრამ ამბავი ძალიან უცნაურია მესტიის რაიონმა 2019 წლის დეკემბერში მოიხმარა იმდენივე ელექტროენერგია, რაც იმავე პერიოდში ერთად აღებულმა 19-მა რაიონმა. ანუ ამბროლაური, ასპინძა, ონი, თიანეთი, დმანისი, აბაშა, ხარაგაული, ვანი, ჩხოროწყუ, ცაგერი, ლენტეხი, თეთრიწყარო, ყაზბეგი, ჩოხატაური, ბაღდათი, ქედა, შუახევი, წალკა, ხონი. აი ამაცე მეტი მოიხმარა მარტო მესტიამ. ну ეხა ამ სია ჭიათურას რო დაუმატოთ მესტიას ასრებენ მაგრამ ჭიათურის გარეშე ვერა და რა ხდება რა ხდება იცი კრიპტოვალუტა უფასო დენია მესტიაში და აწარმოებენ კრიპტოვალუტას მიხედეთ თავრობა პრობლემებს დღეისათვის სულ ეს იყო შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ჩემი ცოლის დახალების შემდეგ ფორმულაზე